მოგესალმებით მეგობრებო, გაგიმარჯოთ მაყურებელო. ჭამე ანაჭამეს ახალი ეპიზოდი თქვენს წინაშე და დღეს ჩვენი სტუმარი არის ბასტო ფანტასტო. გამარჯობა. აქედან გაქვს კამერა. სალამი. მადლობა ბასტო, როგორ სტუმრეთ ჩემო ძმაო. გაიხარეთ, ძმაო, უნდა ჭამოო და ფული წაიღოო და რატო არ გესტუმრებოდი? აბა რა. მიზეზი მითხარი. აბა რა. როგორ ხარ? საყვარელ ადამიანებთან ერთად გინაცვალეთ თქვენ. ნახე რა გულიანი ბიჭია. აი, ისე ვარ ცოტა. და იმედიც რო აქვს. ცოტა მეუხერხულება მოგება, მაგრამ არა ფულის მოგების იმედი რო აქვს, თან როგორ მიხარია. ბასტო, დიდი მადლობა რო გვესტუმრე. აი ეს გადაცემა არის ჭამაზე როგორც გითხარი. წესები იცი შენ, ვიცი რო გვიყურებ, ყოველა გადაცემა გაქვს ნანახი და შეგმე ჩაგაბარო. ისე გაიმარჯვებ, როგორც სხვა დანარჩენებმა გაიმარჯვეს, მაგრამ დღეს ვიქნები განსაკუთრებით მკაცრი. იმიტომ რომ შენ მითხარი რომ არ მეწყინებაო, იყავიო და მაგით. ხო, არა, მე ზარით მირჩენია რომ შენ მოიგო. რაღაც წაგებების სერია მაქვს და მე ვაწყობ არ ყველაფერს ერთად წავაგებ რომ. ბაზარი არა. წესები მარტივია, როგორც ხედავ, 8 პოზიცია გვაქვს, 3 ლუდისა, ეს არის დახმარებები, თითო-თითოს გამოყენება შეგვიძლია და კითხვის ნიშანი ეს არის შენი პირადი დახმარება, ჩელენჯი, რომელსაც თუ შეასრულებ, თუ დაგჭირდა რა თქმა უნდა, შეგიძლია ვაფშე არ გამოიყენო მთელი თამაშის განმავლობაში. შეგიძლია უკან ლუდის სასთაროზე დადო ეგ გასაღები, რომელიც არის ჩვენი წარმდგენი. დიდი მადლობა მათ. გამარჯობა, გამიყოლე. ახლა ერთობაშია, ძალა ერთობაში ახლა. წაიკითხე, ყოჩა. და ბავარია ჩვენი მეგობარი ლუდი. მოკლედ შეგვიძლია დავიწყოთ. მოდი შენ მითხარი რამდენი ხინკალი გაქვს ჯამში რა ჭამი ყველაზე მეტი? 21. დაიწყე. 21 დაღდა არ მიჭამია არასოდეს. მართლა? რანაირად? დღეს გვექნება შემდეგი კერძები. კითხვის ნიშანი არის პირველი კერძი. მოკლედ რა მაგ წესს ახსნი რა არის. ეს არის ჩიზკეიკი, მე მგონი, წიწაკა, დიდი მადლობა, სუში, შაურმა, ის ფრთებია? დიახ, ეკლერი, ტოლმა, თხილი, კიდევ ერთი კითხვის ნიშანი, მჟავე კიტრი და ლიმონი. არა, ეს არის ლაიმი. დიახ, ლაიმი და ლიმონი, რითი განსხვავდება ისე? ერთი მწვანეა, მეორე ყვითელი. ესა მწვანეა, მაგრამ ლიმონს აგავს. და კოქტეილებში უფრო იმას იყენებენ ხოლმე და მექსიკურ სამზარეულოში. ჩვენ ერთგულ მაყურებელს გაუკვირდება კითხვის ნიშნების არსებობა, მაგრამ გადავწყვიტეთ, რომ ორი კერძი ან სამი ზოგჯერ დაფარული იყოს, რომ მეტი ტყუილის თმის საშუალება გქონდეს ამ ხანაგებს. მოკლედ, შენ ხარ პირველი და აირჩიე ციფრი 4-ს ავიღე. ციფრი ნომერი 4. 4. თუ შეიძლება მივარტყათ წითელ ღილაკს. 4. 4. მოგვივიდა 4. ჩაიხედე მიდი და გინდა მომატყუე, გინდა გამახარე, გინდა რაც გინდა ისქენ, თავში ქვაგიხლია. რა არის 4-ში? 4-ში რა არის? რა არის 4-ში? 4-ში შედი რაღაც არის. რომ დავიტოვებდი დიდი სიამოვნებით. რატო? იმიტომ მარტივი საჭმელია. მარტივი საჭმელიც არის. გემრიელიც არის ალბათ. ცხარე არ არის. აი ძალიან ატრაკებს დაიწყო შენი იყოს. მაგას აფერისტობ კი. არ ვაფერისტობ, მართლა შევჭამდი ახლა. გითხრობ, თქვენი იყოს. თქვენი იყოს. დაიცა? ანუ გეუბნებოდი ძმაო რომ აუ გადაო, სუშიტო. ომეგა 300 თუ რამდენია? 3 თუ რამდენიცაა იმენა. აი 3 2 1 და შეგვიძლია ჩავრთოთ დრო. მიმედია ძალიან ცხარეა და უგემურია და ვადაგასულია და ცუდი ორაგულისგან არის გაკეთებული. დოგვიზგემ დამოყენებული რა? დოგვიზგემო დამოყენებული გვაქვს, მიჭამია. ვასაბის რა. ვასაბი რისგან კეთდება? ვასაბისგან. რამდენი უსგან რა? აია, მომეწონა. ცხვირი ამკიო და ვინ წაუსვა რა კომპანიისა. მაგისთვის შეგიძლია ეხა მიაყოლო ცივი პივა. მაგრამ ხდება მართლა. ვა. რა მალე აუ ბიჭო რა ვასაბია თუ ისა რაღაცა სხვა არის. სხვა რა შეიძლება იყოს რო გითხრა. თავში სხვა ვასაბი. დაგერხავო, გაიგე შენ. იქედან. გაბუმეუნება დაგერხავო. ო. აი მე მირჩევნია ის რა ქვია, ვასაბიდან დოგვივჭამო ვიდრე. რა გინდა, სამაგეროდ კაი პატიოსანი 150 ლარი შეხვდება ძმაო. მარი რატო არ აქვს ორაგულს? იმიტომ რომ ის არის რა ქვია, მტკნარი წყლის ორაგულია. იქ რო აგდია პატარა ვასაბუკა ხო ხედავ. აი ისიც უნდა შემიჭამო აუცილებლად. ბიჭო რაღაცნაირი გემო აქვს, ძმაო, ძალიან ცხარია, პროსტა ცხარია. მიდი, მე მჯერა შენი, მიდი. აი ხარ. აუ ღდილეყვა. არ გადმოამურთხო. ზო, მოჩი. დავნები. მიდი, რა გინდა ერთი წუთი. კარგად გაუგეგემო. კაი, ეგ არის რომ ჩაეთვალა, ეხა ერთ წუთში რამენაირად მოახერხებ ამის ბოლომდე ჩაღეჭვას. ბრავო! გილოცავ, აპლოდისმენტები, აპლოდისმენტები. ვაფშე არაფერი არ იყო შეჩემო. ძალიან მარტივი იყო? გეტყობა თვალებზე, აცრებლებულ თვალებზე. $150 აგერ აისახება შენი მოგებული თანხა. რამე ხო არ გაქვს სათქმელი სანამ როგორ გესიამოვნა ამ სხვა გადაცემაში? წიწაკასო დავაყოლებთ ახლა. წიწაკა რომ ამოვიდეს ხო იცი რომ მე შანსი არის. 8 ცალი წიწაკა რომ ამოვიდეს მაგალითად. აუ ხო არ გადავოფ. ხო და 800 ვიღებ. 800 იღებ? აუ თხილი იქნება ჩემი. თხილი უნდა გავტეხოთ თუ გარჩეული მოდის. შეიძლება ნაჭუჭიანად უნდა ვჭამოთ. ანუ 4 8 ცალი მოდის, 3 გარჩეული, 6 გარჩეული იქნება, 2 გაურჩეველი. შენ კარგად ერჩევი ხო მაგაში? ეს რანაირად ამოდის? აუ ხო არ გადავრჩი. ძალიან გატყუებს. აა ძალიან მარტივი საჭმელია მართლა. მართლა? 1 თუ 8 არის მარტივი საჭმელი. 8? 8 კი მარტივი საჭმელია. დიდი შანსია. ეხლა აქ თუ 8 ცალი, ანუ შეუძლებელია ხო 8 ცალი ფრთა შეიძლება იყოს პიკული, შეიძლება იყოს თხილი და შეიძლება იყოს წიწაკა მაგის დედა. მე შენ დაგითმობდი სიამოვნებით ამ ლუდს. რატომ დამითმობდი? აბა დამითმე და სიამოვნება უნდა ვითომ დამითმე, მიდი? გითმობთ. და რა სიამოვნება მოგენიჭა ახლა ისი? ჩემი ბიჭო, შენ ცხარეს, მერე ცხარე გაგისწორდება თქო, მაგას გეუბნები ერთადერთი და მეტი რა გითხრა. წიწაკა თუ არის? მომე. მართლა? წაიხ. წიწაკა თუ არის, ეგრევე ასლას აგებ. პიკული აბარა! როგორ ვაწურინებდი რომ მე დავრჩეს მეთქი რა. ეს პიკული. აუ ეხა მართლა წიწაკა ამომივა და მინუს 100 ლარი. ეს მჟავა არის ძმაო. კუჭისთვის ცუდია. 3 2 1. მახარას ის გამოიყენე ტექნიკა. აი რა ეს ზუნამუსობა ეს შემდეგს გართმა. აუ აუ არა ნუ ჯიგარია ძმაო ნახ შოუ დადგა რა ვიღაცა მას აიღებს და მართლა ცხარე რატო არის ყველაფერი ცხარე. დღეს ცხარეების ტური გვაქვს. რას ინგლისს მომაშკაცკა მან მაგაში. კაი მომე ანახე. ნახევარი მომიტეხ ცხარე არ სხვის ნახევლარს მე ვჭამ. შენ მხარეს იმას კი. ერთი ცალი ხომ არ 8 ცალი ჩაიგა. ანუ? ნუ მერე კომენტარებში წერენ ცოტნე იმაშვებაო, ეხმარებაო, მოწინააღმდეგე წამართო და რა ვქნა ეხლა ვაფშე არ მინდოდა რომ წერეთ. აა ცხარია. ეგ არის, გილოცავ. კიდე დამსახურებული 150 ლარი. ჩემ გამომწერების გამო ვაკეთებ ამას, ვიცი რომ გულშემატკივრობ და ვიცი რომ გინდა რომ მოვიგოთ. მოვიგოთ, თქვენ გინდათ. იმედია ძალიან ცხარე იყო და აგეწვა ყველაფერი. კი. всё, შენი ჯერია. ეხლა უნდა წამართვა, იმიტომ რომ გეტყვი რატომ უნდა წამართვა რა, იმიტომ რომ უკვე ცუდად დავარ. ანუ ვეღარ ვჭამ რა, ხო და თუ გინდა რომ გავაგრძელოთ, ეხლა უნდა წამართვა, ავირჩე მე 7 და მაშინ მითხარი გულწრფელად რა იდება შიგნით და აქ წაგართვა. გაწყობს? კი. შენ არ ტყი ძმაკაცობის ხელი რა. მოდი იყვეს. აუ, სამიანი. არა, სამი ძალიან, სამი ყველაფერი შეიძლება იყოს, კოჭიც შეიძლება იყოს. გოჭი. ხუთიანი იყოს. ხუთიანი რა შეიძლება რომ ყველაფერი იყოს? არა, ხუთიანი თუ შენ თუ ხუთიანი ჩიზკეიკი არ იქნება. რატო ხუთი ცალი ჩიზკეიკი? პატარა ჩიზკეიკი. ის იყოს რაღაცა ფეხი ვიღაცის. რა გამარჯობა შენ. დავაი ჩაიხედე და გულწრფელი თუ იქნები, საკმარისად გულწრფელი თუ იქნები წაგართვა. საკმარისად გულწრფელი ვარ. მედი. მე პირდაპირ არ გეტყვი რა. უკვე აღარ ხარ გულწრფელი. ბიჭო, ეგ რა აზრია, რომ გითხრა რომ რა, რომ თხილია, შენ აზრი არა აქვს. მე გეტყვი რა არის, მართლა. მართლა გეუბნები. გაგისწორდება. მართლა? კი. მაშინ ვაგართვა. და ეხა იქნება 5 წელი წიწაკა და ვერ შეჭრა და მინუს 100 ლარში. არა წიწაკა, მაგრამ წიწაკასაც ვხედავ მე. ანუ ცხარეც იქნება? არა, უყურე წიწაკას ვხედავ მე. იქ რო ჩავიხედე, წიწაკა ჩანს. მაგრამ სადღაც აი აქ ან იქ ვხედავ ამ კერძს მე. მაგრამ მგონია რომ გაგისწორდება ლუდთან ხო ვაფშე იმენა შეიძლება დაგვანებო თავი ცოტა ხანი იკიშკაო და მერე აუ რა ნაძირავა კაცი ხარ ბიჭო. კაი გართმევ არა შანსი არა ეხ 300 ლარზე ხარ კიდე ფული მოგაგებინო. ოპა! ხო გაგისწორდა. ბიჭო გააჩნია ეხლა რამდენად აუ ეს ყველაფერი თუ ცხარე იყო ეს რა იქნება ხო წარმოგიდგენია. ხო გითხარი წიწაკას ვხედავ ხო? რას უნავ წითელი რაღაცები ვაყრებ ბულგარული წიწაკა ხო არის? ბიჭო შეიძლება ის იყოს რა ქვია მწვანილი. წიწაკა წითლი გემრიელი თუ იქნება გამასინჯე. დაიც არა ვიწყებ ჯერ. წამზავი ჩაიგდო. აიც რომ მოვასწრო. მიდი აბა 3 2 დაიცა. ნუ ხარ ბიჭო. 3 2 1 წავიდა. არიკა. აბა რა, ბიჭო, ყლინჭ ესეთი გემრიელია. ფუფ, რატო ვჭამ პიკულები და. შეხ სულში ჭამდა. მიდი. ა ვიცოდი რომ ის იქნებოდა რა ცხარე ფრთები და ეხლა მე მომიწევს. ცხარე არ არის ხო? უაბრა. ის წითელი რაღაცების იმი ხო პროსტა ტორტს რო აყრია. დეკორაცია. მარციპანები არის ხო დაჭერა. თუ შეგიძლია რომ ის მომცე. ჯუალი? არა. მე მაინტერესებს რა გემოზია პროსტა ისე ჭავს აი. ნუ ყიშყავს. რატო გამომართვი? რამდენი მაქვს? ო, რატო გამომართვი? იმიტომ რომ არ მინდოდა რომ ფული მოგეგო. და წიწაკა რო ყოფილიყო? რამე და შეგატყვე მაინც რაღაც დონეზე გულწრფელობა, როცა მითხარი. არ მე გულწრფელი ვიყავი. მე ხო არ გეტყოდი ახლა ცხარე ფრთებია თქო მართლა. ძვალი შემომეჭამა ცოტა. ტიპი რა გემრიელ რაღაცას ჭამსო ძვალიც მიდის. პიკულზე ეგრე არ იყო ხო ისი? ჩვეულებრივი პიკული იყო. ცხარე. აბა არა ჩვეულებრივი საიდან მომეტანა? ავი. ცოტნე, რაღაცის კითხვა მაქვს, ერთი წუთი გააჩერე პირის უნდა გელაპარაკო რა. ბიჭო, არ ვერ გელაპარაკები, უმჯ როგორ დაგელაპარაკო, ხა სერიოზული საქმე მაქვს. გებასება ფრთები? ეხა არა. ჩიფსი? ჩიფსი კი. ჩიფსი და ფრთები რო გაერთიანონ, მაგაზე რას ფიქრობ? ჩიფსის გემოთი რო ფრთები გამოუშვან? თუ პირიქით, ნააბარო. ვაისე ვერსა ეს რო მაშინ რო არ ჩამომართვა. კაროჩე სულ მალე ლუდისაც ექნება, დაჟე ნახე დროს ხარჯავა მიშევიდა რომ არ მენანებ, ლუდისაც ექნება ჩიფსი. ხარა ნუ ლაპარაკდება. ლუდისაც ექნება ჩიფსი, ცხარე ქათმის ფრთების გემოთი. მართლა იმენა ცხარე ქათმის ფრთების გემოთი. მე გავსინჯო და არ ექნება და ვიტყვი რომ არა აქვს. თუ ექნება ჩუმად ვიქნები. აუ ვერ გავა და წელინე დრო რა. ნახე 20 წამი დარჩა, ტიპ მე რა გემრიელად ჭამ. ხელები აიტლიკე. აი დარჩა, ეცერაზე ერთი წალი ქათამი გაქვს, აი იქ, ხო. წვერზე გაქვს. ბრავო. ესე კაი კატმის ფრთები კაი ხანი არ მიჯამია, გენაცვალეთ რა. ეს ჩემგან საჩუქრად. ლუდი დააკვდა ძმაო ზემოდან. 6 და 7 არ აირჩა თორე ამ კნოპკას ხო არ ძვრება, მაგრამ მოვაძრო. აუ, ჩემი არჩევაა თან, ეხლა ვაფშე შეიძლება მილიონერი გავხდე. ვა, რამე ისეთი მინდა რა. მოდი იყოს. ნიშანი შეიძლება იყოს ხო მართლა? ბიჭო, შენ ძალიან ის ხარ რა, მელოჩენიკი ხარ რა და მე ვიღობ 7-იანს. რას 7-იანს რატო იღობ ძმობას გაფიცებ? იმიტომ რომ მინდა რომ ავიღო. მითხარი რატო იღობ 7-იანს? იმიტომ რომ 7-იანი კაი ციფრია, მე 7 მიყვარს ციფრი. ეხა 7 ცალი წიწაკა რო იყოს შიგნით. ხო. თვალს შაგიკრო. კაი, მიდი. თუ 7 ცალი წიწაკა არის, რა ხდება მე თუ ვერ ვასრულებ 100 ლარი მაკლდება ხო? ხო. აუ რა 7 რაც არ უნდა იყოს. რაც არ უნდა იყოს 7 ცალი. ნახე, გადახედე რა არის დარჩენილი. ანუ შაურმა 7 არ იქნება? როგორ არ იქნება? არ შაურმა როგორ? 7 ლაიმი რა უბედურება ვაფშე რანაირად და 7 ლაიმის ჭამა რა პიზდეცია წარმოიდგინე. 7 თხილი შეიძლება იყოს. მე ხა ისეთი რაღაცა ცოტნე გჭირდება 150 ლარი? არ ვიტყოდი უარს. რა წაგართვა გამისტორდება? გააჩნია თუ შეჭამ გაგისწორდება თუ ვერ შეჭამ და არა ერთი წუთი სხვა რაღაცას გეკითხები. ფულზე არ გელაპარაკები. მე ჭამის პროცესი. გააჩნია ეხლა რამდენად გიყვარს? მე წიწაკა არ მიყვარს, გამისტორდება? აა? არ ვიცი, შენზე არის დამოკიდებული თორემ. აუ დაიტოვე 7 ცალი რაც არ უნდა იყოს, კაროჩე თხილის გარდა მკიდი, ეხლა თუ თხილი არის? ახ ჩე. დაბერხა. წიწაკა? წიწაკა? შეჭამს ამას. იდე წავედი. ახ ჩემი. ჩემი მსუბუქე საქმე. 3 2 1. მიდი ღადავე და ნელა ჭამე ხო. ჯეკ მეღურა თხილს პოულობს ხო იცი ერთ ცალს იქ. ანუ გაბურჭებული თხილი რო ყოფილიყო? არ მაინტერესებს. ან ხო იცი რო ის არის. აუ გეხვეწები, აღარ ვარ კარგად განწყობილი შენ მიმართ და გააგრძელე ჭამა რა მელაპარაკე. უბრალოდ თხილი წავა. ოხ, დამერხვაში. მაი ჟოჯი უხეჟავ. შეიძლება ვერ მოვასწრო. მართლა? აი ესე ხო ვაკეთებდი და ბოლო ჩამოსმაზე ჩამოვეფერს ხათანე, მანამდე სულ გქონდა. ეს არის გულწრფელი ადამიანი მართლა. კეთილი, კარგი კაცი, რომელიც 150 ლარს არ აჯდება. მე მგონი გეკადრები. ყველაფერი ქენი რომ არ მიღო, ხო? ვითხარი ახლა თუ გიყვარს, არა ვიცოდი, თხილი გიყვარს თუ არა? თევზი არ მიყვარს, რო თქვი, სულ შრატ დავახვეწ. ჩვენ სიტუაცია არის ახლა ეს. დარჩენილი არის 4 პოზიცია 1 2 3 და 6. დახმარებები არ გვაქვს გამოყენებული. მე კი ვფიქრობდი ახლა წინა იმაზე ხო არ გამოვიყენო თქო დახმარება, მაგრამ მაინც შევინახე სამომავლოდ. შენ გაქვს 300 ლარი, მეც მაქვს 300 ლარი და შენ გაქვს კიდე ერთი დახმარება კითხვის ნიშანი. მგონია რომ ერთ ადგილას არის წიწაკა რა. ეს არის ერთი. ერთიც არის წიწაკა, ვინთან მეგდება? მოდი 3 ცალ ტოლმას შევჭამ. 3. სამი ცალი ტოლმა დაჟე? დიახ. 3 ტოლმა. ცხელი ხო არის ტოლმა, ცხელი. რა არის შეგნით? თქვი ბიჭო, აი ეგ მაგას რო აკეთებ მე აღარ მჯერა უკვე. რა მნიშვნელობა აქვს, არაფერს არ გეტყვი, საერთოდ რა არის შეგნით. აბა როგორ მივაჭროთ? ხა რა. ჩემი გადმოსახედიდან შენ არ გიყვარს ეგ. მაგრამ ჭამა არც მე არ მინდა. თუ გინდა რომ გამოასწორო შენი შეცდომა, უნდა წაიღო. მეც შევჭამ, შენ შეჭამ. მე არ გატყუებ არასდროს რა და არც ვაპირებ რომ მოგატყუო. აქეთა მხრიდან არის. აქეთა მხრიდან არის. ცოტა გამიჭირდება ჭამა რა, იმიტომ რომ დიდად არ მიყვარს. შენ თუ შეგიძლია და გინდა შეცდომის გამოსწორება. ვა, დავიძაბე და. გულწრფელი ვარ. აქეთა მხრიდან არის კითხვის ნიშანი იქნება ეხლა და რაღაცა კითხვის ნიშანიც არ არის. პირდაპირ გეტყვი რომ ხატია რა. კაი, ძალად რა. დაფიქსირებ. ვაფიქსირებ რო გარდა. წიზაკებია ხო ბიჭო? აუ რა კი ხარ ბიჭო? რა დამპალი ხარ? თან ახე მე ვენდე ძმაო. შენ მეც გენდე და თხილი რომ მაჭამ არ მაჭამე მაგის ბრალია. კაი, მე როგორც ადამიანი რომელსაც ძალიან სუსტი არის ჭამაში, ეს იქნება ძალიან ცხარე დარწმუნებული ვარ. გასინჯე ჯერ. იქნება არ არის ცხარე, ზოგი არ არის ხოლმე ცხარე მართლა. გასინჯე ჯერ გირჩევ, გულწრფელად მაძლევ მაგის საშუალებას რომ დროის ჩართვის გარეშე გავსინჯო? კი, რა თქმა უნდა, პატარა გასინჯე. თუ ცხარე არ არის შეჭამ რა. გაგიმართლებს რა და მეც არ ვინერვიულებ. არ არის ხო ცხარე? მე მგონი პოზნად მოაქვს აცადე. არა, ვერ მოიტანს ეგრე პოზნად. ვახ. ქვემოთ თუ არ არის ცხარე, შანსი არის რომ ზემოთ ცხარე იყოს. თან ძალიან. რატო მაშინებ? არ გაშინებ, მე ინფორმაციას გაძლევ, წიწაკები ვიცი კარგად. არა, დახმარება. აი ეს რა ქვია, ლუდისას მწვანე. არა, აქვს სიცხარე. რა თქმა უნდა. არაჟანი ყაყვის დახმარება მომეცით თუ შეიძლება რა იქნება მაგის უკან. აუ, მაგრამ მე კიდე ულობას განახევრება ეხლა რა, აი არაფერში არ ეწერა. შეუულია ესე გაყოს ყველა წიწაკა და მარტო ძირები დაიტოვოს? შეიძლება? არა, მაშინ დიდიც უნდა იყოს. უნდა ავწონოთ. საწონი მომეცით, უნდა ავწონოთ. საწოლი. ულუფა ზუსტად. ესენი რო დავიტოვო? ამის ჭამა მირჩევნია. ბიჭო, ამიხელა კაცი ესე მაიმუნობ და პატარ-პატარ. აუ, ნუ იმაშვები რა. ზომამ არ არის ლამაზი. ამოშე. ჭამე კაცი რით. 3 2 1. დამშვიდი ხელები მომედი რა ცოტა. ვარ თან. არა, ეს ამან გაგინახევრა ხო? ეს მიაყოლე. ყურით მიყოლება შეიძლება, ნუ. ლუდი უხდება ძალიან, მიდი. არა, აზრი არ აქვს. ბიჭო, გვიან მოაქვს და მოაქვს ეხლა რა. ეს გიწევს. თუ შეჭმას არ აპირებ, აღარცადო. თუ შეგიძლია ორი ცალი დარჩა, შეხედე ორი ერთად ჩაიდე მთლიანად დაღეჭე, გადაკლაპე და ერთი 5 წუთით ცუდად იქნება. მაგრამ მე 5 წუთით ტუალეტში გავიდა. არა, ტუალეტში არ მოგიტანს, კუჭი სახეს განაცრობს, ტუალეტს კუჭის გეტკინება ცოტა. ბიჭო, მე ვერ ვჭამ ცხარეს ზოგადად. გასაგებია, მაგრამ ერთხელ უნდა შეეჩვიო. მე მაჭამეს იქ ოქტოპუსის ლაივზე რაღაცა პოპკორნი. ეგ მეც ჭამე და ლამაზ. თავი აი აქ ტკიოდა აი. არა, აზრი არ აქვს, ვერ შევჭამ. ანუ მე უნდა გავაჩერო გადაღება. კაი. უსაშველო ცხარე კი არ არის, ანუ აიტან, მაგრამ ისინი რომ ეჭამა ეხა, ნუ ერთი 10 წუთი კაროჩე უნდა გავსულიყავი. ეხა დიდი იმედი მაქვს რომ რასაც ავირჩევ მაგის უკან იქნება ჩიზკეიკი. კი. ძალიან დიდი იმედი მაქვს. ჩემი აზრით ორი უნდა არჩიონ ერთი მაგისთვის. მეც ეგრე მგონია. 6 ჩიზკეიკი რომ მოვიდეს. მე ავირჩევ ორს. ხო. ორი? ეგ უდის ხელი ბიჭო. არა, პროსტა მე ხო იცი მე ბიოდენებით ვხსნობ. ორია, ხო? ჩიზკეიკია. მომეც ვიტოვებ კიდეა, ჩემია. კაი, ზემ წყარე რაღაცა და მე გადავწყვიტე. მე წაი. აბა რა! ბასკური ჩიზკეიკი. რა უნდა მუსო ხარ? მე ციზაკები ვჭამე შენ. არ მინდა ძმაო. არ გინდა? მართლა არ გინდა? მე პროსტა მაყუთის კონჩი ვქენი და ერთსალს მოგცემ. თუნდა ორივე შენ ჭამე. 3 2 1. აუ, იმედია ძალიან მსუყეა და მაგის შეხვდება ტოლმა. ლუდი მიაყოლე, ლუდი. აქვე ვისარგებლობთ მომენტით, მეგობრებო, და გეტყვით, რომ ბასტონს არ გამოუყენებია დახმარება ჯერჯერობით, მაგრამ იმედია ბოლო ლოდზე მოუწევს და კითხვის ნიშნის უკან არის თქვენი გამოგზავნილი ჩელენჯები, ხოლო ვისი ჩელენჯის მოხვდება მას გადაეცემა საჩუქრად ლუდისას და ბავარიას კომბინირებული ნაკლები 2 ცალი. ასე რომ იაქტიურეთ კომენტარებში დაწერეთ და რომელიმე გადაცემაში აუცილებლად მოხვდება თქვენი ჩელენჯი. აქვე ბასტონსაც გადავცემთ მერე საჩუქრად გადაცემის მერე. მე დრო არ აღარ. ბევრია. გადაცემამდე. ჭამე, მირთვი. დანაცატლოკე. აი ხმლებს რო ხარ. არ იყვაპება ბიჭო. მიდი. მოდი, გაშინ ჯერ. არა, ჯიგარი. გამიარა, სიცხარემ გაიარა, მე კარგად ვარ. სხვათაშორის კაი დიდხანს დაგჭირდა საჭმელად, მინდა გითხრა. მე ველოდი რომ ორ წამში გადაყვანავდი ყველაფერს. ან ჩიზკეიკები გევასება ხო შენ? ტკბილები. დაბონზე კი. დაბონზე ტკბილები, მაგრამ ასწორე. ეხა ესე რომ ვილაპარაკეთ, ზაგა წამოვიდა ისე. მინდა? არ მინდა ვია. საათი და 20 წუთი გაქვს. მართლა არ მინდა. აუ ამის მერე შაურმა ამოუვიდეს. როგორ გამიყარდება? მე უკვე ყველაფერს გაძლევ შეგ. შენზე არის დამოკიდებული რას მართლ და რას. მიდი. ძირს ეგდო ესო. კაი, ჩაგა, მაგას არ გაჭმევ. გემრიელი მაინც არის? ხო? გაშინ. აი პატრაში მოგიჭმა. არა, მე კაი, ნუ შეწუხდები. კაი, მიდი, შებე. მიყვარს, ჭამელი ბიჭები მიყვარს. გაშინ მოგეშვა სადაც რჩება, ხო? მე ოზა, ეგ უნდა გადაყლაპოთ, აი, ჩემო ძმაო. კაი. ლუდი ჩააყოლე. არა. მიდი ბიჭო. 5 4 აი, რადგან ლუდი მართლა ჩააყოლა. აქ ნაშვი ხო არ ხო არ გადაო. ჩემი აღარ ჩადიოდა ხო იცი აი ვიცი კი მე მქონია ეგეთი ეტონივით იყო იმენ. ჭადზე დამემართა იგივე. ჭადიც ეგეთია. ხო რაღაცა. მაგრამ ჩიზკეიკი ძალიან გემრიელი იყო მართლა. დამსახურებულია 150 ლარი ძმაო შენ? აუ შაურმა არის ერთი ხო? არა რატო? 6. მეც გეტყვი კითხვის ნიშანი არ ამოსულა არც ერთი და რაღაცა ხო უეჭველი იქნება კითხვის. 6. 6. კაი ხარ. წინასწარ გეტყვი რომ ტოლმა. ხო. მაგრამ მერე ჩავხედავ. თან გაცხელებული ტოლმა. ცოტა ადრე გამოიღეს იმიდან მიკროტალღურიდან. რა არის? ტოლმა. დოლმა თუ ტოლმა? დოლმა. არა, მოიასნა ტოლმა, ა? მიმაქვს. დარწმუნებული ხარ? კი. კაი, წაი. ყაუ, არა, ხო არ გადაო, ბიჭო. არ მიმაქვს. ფეხბურთის ბურთი დებს. არ მიმაქვს არა. სამწუხაროა. ისე პატარა საზამთრო რა არის? დაიცა 6 ნაჭრად უნდა დავჭრაო და დრო რო წავა მაშინ უნდა დავჭრაო? არა, ეხავე დაჭერა. აა, ხო, ოკეი. აა, ეგრე მეც დავაქუცმაცებდი ჯარისკაცებად ჩემ ჩიზკეიქს, მაგრამ შეგეძლო მერე დანა ქონდა. აუ, ხო არ გადაო. ნახე რას ხრაშუნობს. ჯიგარ, სად გააძვეთ საზამთრო? ესეთი საზამთრო სად იყიდება? თანაბარ ნაჭრებად გაიჭრა და გამოვიდა 8 ნაჭერი და ეხლა 8 ნაჭერი დაუბედურება. 6 შენ არ შეგეძლო მაგის 6 ნაჭრად და. არა, არ გამოვიდა და არანაირად. და რას თავაზობ? ორ ცალს მოგცემ თუ გინდა მიირთვი. არ მინდა. მაგრამ ანუ შეგიძლია რა ვაფშე 12 ნაჭრად გადააქციო და ვაფშე 6 მომცე. მოდი. მიდი კაი, ორჯერ კიდე შუაში გაჭერი რაც. მიდი კაცო, აიღე ორი ნაჭერი, ნებისმიერი ორი. ნუ მე მასპინძლები. მიდი გენაცვალი, მიდი. არ მინდა ძმაო. კაი, მაშინ ესე ვქნათ. 6 რო შევჭამ ჩათვლილია. კი, მიდი კაი. გაწყობს? არა, მაგრამ კაი. აბა გაგვიმარჯოს, კარგად ვიყოთ. 3 2 1. აუ არა, დედას უტირებს. ორი წუთი დარჩება, რომ მორჩება ჭამას. მე ხო ისე და მოხრიპო რაც ქვემოთ. აწრუპი. აი 30 წამი დაჭირდა ერთზე. გამომავლად 6-ზე ზუსტად უნდა ჩაეტიოს დროში. წოტნეს 100 ლარი წაერთვა და თან სახეც დაესვა რა. და თან წიწაკაც ნაჭამია. თან ცუდად გაქვს საქმე. ნუ მაცინებ. რა გაც შემაცინებ. აი ზუსტად 30 წამი გჭირდება. კიდე პატარა აიღებ, დიდია შეჩე. ვერ ვხედავ ნორმალურად აქ. ამა კიდე გავანაწილო შემდეგი რომელი იყოს კითხვა. ან შემდეგს იღებ ამას, მერე ამას და მერე ამას. წააგე. ძალიან სამწუხაროა წააგე. 800 ვერ შეჭამდი შანსი არ ქონდა. 800-მა დაგეწყო. ეხლა უნდა გქონდეს მორჩენილი ეგ უკვე. შუ დროს გვინდა რომ მივყვეთ. მიდი, ნუ ღეჭავ, რა თუნდაც სასამთროს დაღეჭვა. აქეთა მოვაჭამე და დადე ეგრევე, დადე, всё, დადე, ის აიღე. ხო, კაი. მალე. 15 წამი აქვს მაგის საჭმელად, ბევრად ნაკლები ვიდრე წინაზე ქონდა. მიდი. 6 წამი და იმაში ხარ, რა ქვია. არ ჯნიო ეხა ერთი კაი მოკმა. დააგდე ახალი. მოახერხებს ჭამას. ნა, ეს და ღურის. მარტო ხორცები ამოჭამოს უნდა. მიკროფონი არ დაგიჩინე. 50 წამი აქვს შემდეგი საჭმელად და ეგა მოიგე მგონი. მიდი. დავაი, ეგ დიდია წაყა. ეგ ძალიან დიდია. ხო, შენ ჭამი გული მომიკვდება ეხლა რა. გევედრები რა. მიდი. მთლიანად, მეც სულად ვიყავი რომ ყლაპავდი, მეგონა რომ ნაწილავის გადახლართვა დამემართებოდა. მიდი 8 წამი გაქვს. 5, ჭამე. საკეთ. კაი, ჭამა, კაროჩე რა. ბრავო. კი. ბრავო. კიდე კაი, ეს არ აიღე, ეს არის წელს საზამთროს აღარ შევიღო. ეგ საზამთრო არ იყო. ოუ, ჩემი მაგრა დამაწვა. და ჩამეთვალა, აბასო? კი, რა თქმა უნდა. ეგ რომ გამეკეთებინა და არ ჩაეთვალა თუმე ჩემთვის. ლუდი ჩააყუნე, ლუდი. ლუდის ადგილი სადღა არის ძმაო? ან შაურმა ან ტომა, კაროჩე, მიკროტალღურში ლიმონს არ გააცხელ. შაურმა იქნება ეხა. ოკეი, ხვეწა. ჩუმი მიკროტალღური გვინდა. მე ცოტა ხანი გავაჩებ, იქნებ სულმა გამოჟონოს ყუთიდან. ეგრევე უნდა მითხრა ბაცოდი, როგორც კი გამოჩნდება ყუთი, ეგრევე უნდა მითხრა მართლა. არა. როგორც კი ჩავიხედები. არა, მე რაღაცა ჩელენჯი მინდა მაგ შესასრულებელი, მაგრამ. აი მე როგორ გამიხარდა. რა გაგიხარდა? წაიღე. გთხოვ, წაიღე. კაი, რა გინდა ეხა 450 ლარი გაქვს და. და რა სამომრო წავიღო? ერთი ცალი. აი ერთი ცალი ხო შაურმა უნდა ყოფილიყო ჩვენი. ან კითხვის ნიშნები. კაი, რა ხან ცოტნე შენ 9 კილო საზამთრო დალიე. მარტო მაგიტომ ეს შაურმა რომელიც საერთოდ არ უნდა ჯართ ჩემს პირს, არ ჩემს კუჭს, არ ჩემს ნაწლავებს. ავიღებ და წავიღებ შენი ხათრით. შენ გენაცვალე, მაგრამ შაურმა არ არის შენ. ჩემი გამოაცი. ეს რა არის? გოჭიდეს შეჩემო ბოლო კიდევს პირში. ამოიღე. თან ბიჭო, გადაობა არის. კვერცხი რომ მოყვება. რა უზრუნველად დაუდეს კვერცხზე. შენ ეს კვერცხს ამას დავახლი, არაქით რა ვიცი, არ ვაფშე არ მინდა. მე შემიძლია დახმარებას და ჩელენჯს ვთხარო, ხო? ის რო გამოიყენო უდისას დახმარება და უუფლად ჩემსკენ გადმოვიდეს, რაში გაწყობს? რაში მაწყობს? ფულს ვერ იგებ და მე ნუ ვერ შევჭამ და ეგ არის. ანუ 100 ლარიც არ მაკლდება ჩემო საყვარელო. ეგეც მართალი. მე ვარ ბასტონო, ჭამო მეგრული ხაჭაპური, აჭარული ხაჭაპურის ფორმით. აა გასაგები. გასაგებია, მაგას ვერც კვერცხი ვერ ვიშველი. მე რაფერი ვერ ვიშველი. ჩელენჯს ავიღებ და მე თუ რამეა ჩიპს ავიღებ. ხო, არა, ეს არის ჩელენჯი. კითხვის ნიშანი თუ კითხვის ნიშანი თუ შეიძლება. გარეკე რენდომ და სამ წუთში იპოვე ადამიანის სახელად გიორგი და გამოაწერინე სამარილე. როგორ არ მიყვარს რენდომ ადამიანებთან დარეკვა რა. კაი, მოგესალმებით მეგობრებო, მე გადავწყვიტე რომ ამას არ მინდა ამის ჭამა და ულუფის გადაცემას მოვიგებ ეხა მე. ავიღოთ ლუდისას დახმარება რომელიმე. ლუდისა, წითელი ლუდისა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ წითელი ლუდისა არის, როგორც კალა იტყოდა. ავახალო კვერცხი. კი. აზრი აქვს თორე კი, აუ გაი კვერცხი. მაგას ვაფშე ვეღარ შევჭამ. მოკნა ძმა. ამას ხო შეჭამდი ხო 2-3 წუთში რა. აი მაიტა ჰა. თან კაი ცხელია და ვეჭველი იმას და ხე. გუმი კვერცხი აგდია პროსტა მეგრულ ხაჭაპურზე. ჭამას იწყებ არ გამომაშტერო ახლა. სხვა რა გზაა? აურევ პროსტა შენი სნებარ თვით რო. აი მინდი ძმაო. არ ვიცი რა, ძალიან იზი, შემდეგზეც რომ მომიწვიო. არა, სამ წუთში. წავა კიდე დავსე? თავში გამიჩალდი შე რა, ფული წამაგებინე და ეგ იყო და ეგ. წითელის მაგრამ ეგ იყო. და რა იქნებოდა? ამე. იმედია რაღაცის გემო მაინც ექნება. 3 2 შენ თუ ამას შეჭამ ცოტნე. ჩემგან 20 მარტს მოგცა. წავიდა. გაჭედა ცოტა აპარატმა. ჭამს. აპირებს გიორგი ჭამას. თან მოსწონს. საღოლ ცოტნე. მე არის ძალიან მეორე პური, ხო? ერთი ბუხანკა პური ჭამა უწევს. ბიჭო, ეგ როგორ ჭმევ, ხო იცი ხაჭაპური? ყუა უნდა მოაწყვიტო და უნდა ამოუსვა იმ თხელ ჰაეროვან ყველში. ვეღარ მე შენ. თუ შეიძლება ტუალეტის ქაღალდი რომ მივაწოდოთ. შაურმის მეშინოდა. არა. პურს ვერ შემოგ შანსი არა ამდენ. თავიდანვე უნდა აგეღო ერთი ცალი შეჩიმა, რომ დამიწყე რვები და ცხრები და თხილებს რო ჭამდი ნელა. აი? ეხა მინდა ვიღაცამ გაკადრეთ ეგა, რომ თხილებს რო ჭამს ნელა და რაღაცა და მე საზამთო ესე ჭამს. ჰაჭარულ მეგრულ ხაჭაპურს კვერცხით. მიდი შეგიძლია გააკეთო. მაგრამ მე მეორე უკმაზე ვარ. ბიჭო მარტივია, ლუდი ჩააყოლე და ჩიფსი. გადამარჩინა ჩემმა რუფლს. ეგრე მარტივად. ბიჭო შევეჭიდებოდი რომ რამე შანსი მაინც მქონდეს, მაგრამ. არა, სამწუხაროა მართლა. სუში, ცოტა მჟავე კიტრი, ერთი თხილი, ჩიზკეიკი და პლუს 450 ლარი. ეს არის მეგობრებო ცხოვრება. ეს არის მეგობრებო. ფერადი სამყარო. მაგრამ უხარია, ძალიან უხარია. რა თქმა უნდა, ანუ გილოცავ ძმაო 450 ლარი დამსახურებული ნამდვილად. ცოტა მოიციე, შემერკვწები ამის იქით. შენც რა გინდა უფასოდ ჭამე? კი, მე მაგაზე მომუშავებენ ხოლმე ძირითადად. ძალიან კაი იყო, თან რეები ჭამე, თხილი ძვირი ღირს, წიწაკა. კარგია, inflammation-ის რაღაცებისთვის. Inflammation-ი? გაჭარული ხაჭაპურიც ძალიან გემრიელი იყო, საზამთრო თან, პატარა საზამთრო ხა, პატარა საზამთრო არ ქონდა გაჭა. პირველ ხო გასინჯა. კი. ხო გაგისწორდა. ძალიან. ეგ არის მეტი რა გინდა. გილოცავ დამსახურებულ 450. არც კიდევ ერთხელ დიდი მადლობა რომ მომხვედი ძმაო, გვესტუმრე და როცა გინდა მაშინ. პოდკასტშიც გელოდებით უახლოეს მომავალში რა აუცილებლად. აბა, აბა ხო, თქვენ კიდე გემშვიდობებით ჩემო მაყურებელო, იყავით ჩვენთან ერთად. გამოიწერეთ ჩვენი არქი, დალაიქეთ ვიდეო, რეაქტიურეთ კომენტარებში და ასევე შეგახსენებთ, რომ ლუდის არის ჩვენი წარმდგენი, ბავარი არის ჩვენი მეგობარი ლუდი და მათი დამსახურებით ეს 450 ლარი გადაეცემა ბასტოს უახლოეს მომავალში. და ისა, რამდენის გამომწერზე ხართ ეხლა ზუსტად? ეხლა ვართ 26 25000. 50000 გამომწერზე. ერთი გააცმა ისე ჩაწერეთ, რომ 1 0-ით მეტი იყოს რა ყველაფერი რა. და შენ მოგიწვიოთ. აჰა. ბაზარი არა. 1000 ლარი. ო მაგარი იდეა, გამომწერებო. გამწანე. აბა კარგად, მომავალ შეხვედრამდე ხალხო. გაიხარეთ.